როგორც ხედავთ, სამკუთხედი ABC არის მართი სამკუთხედი, მართკუთხა სამკუთხედი, იმიტომ რომ ერთ-ერთი კუთხე აქვს 90°იანი და ასევე ვიცით შემდეგი რამ, რომ ყველაზე გრძელი გვერდი, ან რომელიც მოპირდაპირე არის 90°იანი კუთხისა, არის ჰიპოტენუზა. მას ეწოდება ჰიპოტენუზა. უბრალოდ მათემატიკური ტერმინი არის, რომელიც ნიშნავს მართკუთხა სამკუთხედის ყველაზე გრძელ გვერდს. ეს არის და ეს. ესე იგი 90°იანის მოპირდაპირე ეს უნდა გვახსოვდეს. კარგი ასევე coax სხვა გვერდებიც რომელიც. ნუ არ არის ჰიპოტენუზა და ნაკლები არის მისიგზეზე. მოდი დავარქვათ ყოველს თავისი სახელი და დავამტკიცოთ საინტერესო დამოკიდებულება მარკ კუთხეს ამ კუთხეების სამ გვერდს შორის. როგორც პითაგორას თეორემა ცხადია. დავიწყოთ მაშინ მოდი ჯერ დავარქვათ სახელები. AC გვერდს დავარქვათ A, პატარა A-ოვნ და პატარა ასოებით გვერდების სახელები იწერება, დიდი ასოებით წერტილების. BC გვერდი იყოს B. და ab გვერდს დავარქვათ ab გვერდს დავარქვათ c ანუ ჰიპოტენუზა იყოს c ესე იგი გვაქვს გვერდები ab და c კარგი ახლა მოდი გავაკეთოთ ასეთი რაღაც იმისთვის რომ დავამტკიცოთ პითაგორას თეორემა საინტერესო დამოკიდებულება ამ გვერდებს შორის მოდი ჯერ დავუშვათ c-დან ანუ c'ლიდან c გვერდზე დავუშვათ სიმაღლე ანუ c'ლიდან ab გვერდზე იგივე c გვერდზე დავუშვათ სიმაღლე და ეს ყოველთვის არის შესაძლებელი თუ რატომ არის შესაძლებელი, ამის ჩვენებაც მარტივია. პირობითად დე წერტილი იყოს ის წერტილი რა წერტილში შეხება ცეს, ეს სიმאַGLE. თქვათ ამომაobrნოთ ეს სამკუთხედი. ამომაobrნოთ ისე რომ მოდი დავაწერ წერტილებსაც რომ მიხსოთ როგორ ამატრიალეთ. ა სიგზები ყველაფერი იგი ورჩება ცხადია, ეს იქნება b, ეს იქნება a, ანუ უბრალოდ დავატრიალოთ ისე რომ ჰიპოტენუზაზე დავდოთ. ზემოთ იქნება c. ეხლა c-დან წარმოიდგინეთ რამე რომ ჩამოვაგდოთ ძირს, სადაც დაეცემა, ის წერტილი იქნება C-დან დაშვებული სიმაღლის შეხების წერტილი AB გვერდზე, ანუ C გვერდზე. ანუ უბრალოდ დავუშვეთ სიმაღლე C გვერდზე, რომელიც მარკ კუთხეს ადგენს ჰიპოტენუზასთან ანუ ისეთ და ისეთ C გვერდთან. ახლა მოდი ესეთ რაღაცა ვქნათ. მივიღეთ დამოტევით პატარა სამკუთხედები. სამკუთხედი ADC და სამკუთხედი CDB. ორი პატარა სამკუთხედი გვაქვს. მოდი ვაჩვენოთ, რომ პირველი სამკუთხედიც და მეორე სამკუთხედიც არის მსგავსი დიდი სამკუთხედის, ანუ თავიდან რაც გქონდა. მოდი ჯერ ADC-სთვის ვაჩვენოთ ეს. ამისთვის რა უნდა ვქნათ? რადგან ორივე სამკუთხედს აქვს მარტი კუთხე, როგორც ხედავთ, ორივე სამკუთხედს მარტი კუთხე აქვს, იმიტომ რომ მარტი კუთხეს სამკუთხედი დავიწყეთ და შემდეგ ამ სიმაგრდის დაშვებით, ახალი სამკუთხედი რაც შექმენით, ასევე მარტი კუთხე გამოვიდა. აი როგორც ჩანს, ეს ერთი მიზეზი და მეორე, ანუ მარტო მარტი კუთხე რომ მოგვთქვათ, საკმარის არ არის შეიძლება არ იყოს მსგავსები, მაგრამ იზერებენ ერთსა და იმავე კუთხეს, როგორც CAD ან DAC კუთხეს. ანუ დიდ სამკუთხედსაც ABC-ს და პატარა სამკუთხედსაც CDA-ს ორივე აქვს საერთო კუთხე ა. ესე იგი, რადგან ორი ერთნაირი კუთხე არის ამ სამკუთხედებში, მესამე კუთხეს იქნება ერთნაირი, რაც გვეუბნება იმას, რომ სამკუთხედი დ ა სე ან ა დ ც, მოდი ა დ ც-ს დავწერ. სამკუთხედი ა დ ც არის მსგავსი სამკუთხედისა ა ბ ც, ანუ იმ სამკუთხედის რითაც დავიწყეთ. ძალიან მარტივი მიზანია ის გამო, იმიტომ რომ ორივე აქვს მარტი კუთხე აქვს და ორივე აქვს ერთი საერთო კუთხე აქვს. ანუ ორი კუთხის ტოლობის არგუმენტი გამოვიყენოთ ახლა. ესე იგი, სამკუთხედი ა დ ც მსგავსი ყოფილა სამკუთხედისა ა ბ C. სამკუთხედისა ABC. კარგი, ახლა ასეთ რაღაცას ნახოთ. ა ვიცით, რომ მსგავს სამკუთხედებში შესაბამისი გვერდების შეფარდება ყოველთვის არის მუდმივი. ეს რას ნიშნავს? მაგალითად, დიდი დიდი სამკუთხედის ჰიპotenuza გაყოფილი პატარა სამკუთხედის ჰიპotenუზაზე, იგივეა, რაც დიდი სამკუთხედის, თქვათ, ერთ-ერთი გვერდი გაყოფილი პატარა სამკუთხედის მაგის შესაბამის გვერდზე, ანუ იმავე გვერდზე, თქვათ. თი საამკუთხედში abc რომ გვაქვს, რომ შევუსაბამოთ პატარა სამკუთხედშიც abc-ები. მაშინ შევpartiteბა იქნება მოდმე. მაშინ მოდი ac, ანუ პატარა სამკუთხედის ჰიპოტენუზა გავყვოთ ab-ზე, ანუ დიდი სამკუთხედის ჰიპოტენუზაზე. და ეს გავუკვე გავუწოლოთ სხვა ორი გვერდის პარდობას. კერძოდ, ავირჩიოთ მოდი cd, უბრალოდ c-d-რაშოში ad. ad იქნება ad იქნება პატარა სამკუთხედის გვერდი და მაგის შესაბამისი გვერდი დიდი სამკუთხედის. იქნება ac. თიცam კუთხეში მისი შესაძбами სიგვერდი იქნება AC. კუთხებს რომ დაუკვირდოთ, მიხვდებით რატომ არის ეს ორი გვერდი ერთმანეთის შესაძამის. ეს არის ეს არის ეს არის ერთი ტოლობა, ასე ვთქვათ, შეფარდებებს შორის. მაგრამ მოდი ამათ სახელები დავარქვათ, იქნებ რომ AC AB ცოტა გრძელია, ხო? ანუ ბარემ დავარქვათ უკვე რაც შეურჩიეთ ის სახელები. ანუ მაგალითად AC-ს ნაცვლად დავწეროთ A, იქნებ რომ ვიცით რომ უკვე AC იგივე A არის აღნიშნების მიხედვით, ხო? და TiO-ს, TiO-ს სახელს რომ გადავარქმევთ, უკეთ დავინახავთ, ნუ პრინციპში უკვე ჩანს, მაგრამ მაინც უფრო კომპაქტური ჩან წარგვექნება ამ ყველაფრის. ესე იგი, მოდი ახლა გადავარქვათ სახელები. ვიცით რომ AC არის იგივე რაც A, AC არის იგივე რაც A, ორივედან თავზეოთ AB არის ჰიპოტენუზა დიდი სამკუთხედის, ანუ C, AC არის, AB არის იგივე C, დავარქვით ამას C. ხოლო AdS-თვის ჯერ სახელი არ დაგwirქმევია და მოდი თქვათ D-დავარქვათ პირობითად. ანუ AD პირობითად იყოს D. კარგი. ესე იგი ეს იყოს C, ნუ შეიძლება ეგრეა დაoverline მომასაც დავარქვათ E. კარგი, ახლა ყველაფერს რაღაც ხქვია. სიმღლეს არ ხქვია, მაგრამ არაუშობს. ესე იგი ეს არის D და მოდი ახლა გავაკეთოთ, გადავანაცვლოთ წევრები, ანუ ორი მხარე გავომრავლოთ A-ს და C-ს, მაშინ მივიღებთ რომ A² = C * D-ს. ან ჯואრიდინ ამ რაულს გავაკეთეთ პრაქტიკულად. ა გავომროლეთ აზეც, ეგ გამომროლეთ დეზე. ესე იგი, ა² უდრის ც დს. ეს საინტერესო დამკიდებულობა მივიღეთ. ახლა მოდი იგივე გავაკეთოთ მეორე სამკუთხედისთვისაც, უფრო პატარა სამკუთხედისთვის. ესე იგი, როგორც ხედავთ, ორივე ისევ მარტია და ორივე საერთო კუთხე აქვს ამ შემთხვევაში, რაც მოვნიშნე ბ. გამოდის რომ ეს პატარა სამკუთხედი ც მსგავსი არის დიდი სამკუთხედის. ბდც სამკუთხედი ესე იგი მსგავსი არის სამკუთხედისა აbc. დაწეროთ ესეც სამკუთხედი bdc санგუთხედი ბეთეინ, ეს კაოსი სამკუთხედისა ა ბ ც, ანუ დიდი სამკუთხედის. ანუ მოდი bc ას დავარქმევ, რადგან b-თი ვიწყებთ, აღნიშნოთ ამით რომ საერთო საერთო კუთხეა აქტორიო ეს. თუმცა დიდი დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ნუ ასე ჩავწეროთ. კარგი. ახლა მოდი ისე დავწეროთ რაღაც შეფარდებები გვერდების наход шефардებების ჰიპოტენუზების მაგალითად ჯერ ესე იგი bc იქნება პატარა სამკუთხედის ჰიპოტენუზა და ну ისევ და ისევ ab იქნება დიდი სამკუთხედის ჰიპოტენუზა ამიტომ bc-ა ყოფილი ab-ზე იქნება ერთი ერთი წვილი ასე ვთქვათ ერთი შეფარდება გვერდების მაგრამ b-ას დავარქმე მე ამიტომ რომ მაინც b'ი აქვს ამ სამკუთხედებს საერთოდ სამკუთხედსაც b-თი დავარქვიც ახალი ანუ b-თი დავიწყეთ სამკუთხედის სახელი და შემდეგი გვერდები იყოს შემდეგი გვერდები იყოს b d და მაგის შესაბამისი არის bc. დიდ სამკუთხედში მაგ პატარა სამკუთხედის bd გვერდის შესაბამისი არის bc. კარგი, ახლა მოდი რადგან ამაც სახელები გქviat დავარქვა თავიანთი სახელები. ნუ bc არის b, როგორც დავარქვით. ab, უბრალოდ b-ა არის, ისევ და ისევ c, ხოლო bd bd არის e. უბრალოდ ასე დავარქვით სახელები. ახლა ისევ გავამრავლოთ, ანუ ისევ ჯვარედინງານ ამრავლებ გავაკეთოთ. b² გვექნება მარცხნივ და მარჯვნივ გვექნება c * e. მარჯვნივ გვექნება CGR-ი. ამას, მე შეიძლება ახსენեմ, რომ ეს ჯვარედინი ამრავლი უბრალოდ არის ორივე მხარის გამრავლება ორივე ნიშნულზე, მეტი არაფერი. ანუ C-ს გავამრავლებთ ორივე მხარეს და B-ს. ახლა დაუკვირდით, გვაქვს B კვადრატიც და A კვადრატიც გამოსახული რაღაცნაირად. მოდი ესენი შევკრიბოთ და ნახოთ რა გამოვა. ესე იგი, მოდი მიუმატოთ A კვადრატს B კვადრატი. დაუმატოთ A კვადრატს B კვადრატი. ეს უდრის C-დეს დამატებული CE. C-დეს პლუს CE. თალია ნუმბროდ და პირდაპირი არის ჯერჯერობით ყველაფერი. ახლა მოდი ც გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. და მივიღებთ რომ s12 ტოლი ყოფილია c', c', d-სა და s ჯამის. c'd-ს დამატებული e. მაგრამ d-ს დამატებული e რა არის? მოდი ამასაც დავკვირდეთ კარგად. d+e ჩვენ თვითონვე აღვნიშნეთ უბრალოდ რომ იგივე არის რაც c. ანუ c-ს გაყოფილი ყო ორ ნაწილად და d+e არის სინამდვილეში c. მაშინ გამოვიდოდა რომ c'c-ი ქონია. და c^2. ესე იგი, მივიღეთ ის, რასაც შეეძებდით, აი ეს სამინტერესო დამოკიდებულება გვერდდება შორის, რომ თურმე a^2 + b^2 = c^2. ანუ კათეტების კვადრატების ჯამი, კათეტები არის ის გვერდები, რომლებიც ჰიპოტენუზა არა, ანუ კათეტების კვადრატების ჯამი თურმე ტოლია ჰიპოტენუზის კვადრატის ხო, ჰიპოტენუზის კვადრატის. ესე იგი, a^2-ს მოდი დავწეროთ, a^2 + b^2 ტოლი არის c^2-ის. ძალიან კარგი. თან თუ დაუკვირდებით, უბრალოდ გავაკეთეთ რა. დაуშვით მარტი კუთხიდან სიმაღლე და ორი სამკუთხედის მსგავსება განვიხილეთ. მეტი არაფერი. და ამან ძალიან მარტივად და თავისუფლად წარმოაჩინა ერთ-ერთი ალბათ ყველაზე პოპულარული განტოლება და თეორემა უბრალოდ მათემატიკაში, პითაგორას თეორემა, რომელიც საფუძველი არის, არა მარტო გეომეტრიისა, არამედ ტრიგონომეტრიისაც და კიდევ миллиონი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცის, რასაც მათემატიკაში, ფიზიკაში და ასე შემდეგ მეცნიერებებში ვიყენებთ. და კიდევ რამდენიმემ დამtikzებასაც ალბათ განვიხილავთ ამ თეორემის, მაგრამ ამას უკვე მოვიდი სხვა ვიდეოებში შევეხოთ, ასეა ჯობებს. ყველა შემთხვევაში ეს იყო ვიდეო პითაგორას თეორემის დამtikzებელზე.